გამარჯობა. ეთერშია სატელევიზიო გადაცემა ფორუმი თემში. მე ნანა თოშხუა ვარ და ვიმყოფებით ხონის მუნიციპალიტეტის ყველაზე ლამაზ სოფელში კინჩხაში. გადაცემა მომზადებულია პროექტის თემთა სამოქალაქო განვითარების ხელშეწყობა ფარგლებში, რომელიც მხარდაჭერილია ევროპის ფონდის მიერ და მე სიამოვნებით წარმოგიდგენ დღევანდელ გადაცემაში მონაწილე სტუმრებს. ბატონი გელა ჩოგოვაძე გახლავთ ხონის მუნიციპალიტეტის მერის პირველი მოადგილე. ბატონი გია ხურცილავა გახლავთ ხონის მუნიციპალიტეტის მერის წარმომადგენელი კინჩხის ადმინისტრაციულ ერთეულში. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა დღეს რომ მოგზანდით და ჩვენი გადაცემის სტუმრები ხართ. დღევანდელ გადაცემაში ასევე მონაწილეობენ კინჩხის თემის მცხოვრებლები და ისინი სიამოვნებით შემოგვიერთდნენ დღეს როგორც მე ვიცი. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. მიხარია რომ დღეს ჩვენთან ხართ და ჩვენ ყველანი ერთად ვისაუბრებთ თემის საჭიროებების შესახებ, იმ საკითხების შესახებ, რომელიც ასე მნიშვნელოვანია კინჩხის თემისათვის. აღსანიშნავია რომ კინჩხა არის საკურორტო ზონა, არის საკურორტო სოფელი და იგი უკვე ცნობილია თითქმის მთელს მსოფლიოში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს სოფელი იყოს უფრო კეთილმოწყობილი და უფრო კარგად მორგებული თითოეულ თქვენგანზე ვიდრე დღემდეა. დიახ, მოგესალმებით ბატონო გელა, თქვენ გაქვთ შესაძლებლობა მიესალმოთ აუდიტორიას და მოწვეულ სტუმრებს. მოგესალმებით პირველ რიგში კიდევ ერთხელ. მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის, მივესალმები ადგილობრივ მცხოვრებლებს, ჩვენი მუნიციპალიტეტის მერის. მზად ვარ გიპასუხოთ იმ პრობლემატურ კითხვებზე, რომელსაც მოსახლეობა დასვამს სოფელთან დაკავშირებით. დიახ, დიდი მადლობა. ბატონო გია, ასევე მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა ქალბატონო ნანა. მე უკვე 2 თვის მანძილზე მეორედ ვარ შენთან გადაცემაში. და არაერთხელ დამეყენებია ჩვენი სოფლის პროგრამული საკითხები, რომელიცაც ზოგს მოყოლია შედეგები, ზოგს კიდე აწეველოდებით. ძირითადად საომანო პროექტებზე ვახსენებთ აუცილებლად და გაკეთებულ საქმიანებზე, რომელიც ამ წელს და წინა წლებში შესრულდა. მოვსმინოთ ჩვენი სტუმრებს, მოვსმინოთ მათ საჭიროებების შესახებ მივიღოთ ინფორმაცია და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. ძალიან სასიამოვნოა რომ კითხვა-პასუხის რეჟიმში შეიძლება წარიმართოს დღევანდელი გადაცემა. მე მინდა სიტყვა დაუთმო ჩვენი გადაცემის თითოეულ მონაწილეს. მოგესალმებით, შეგიძლიათ წარუდგინოთ აუდიტორიას თქვენი თავი და მიესალმოთ. მოგესალმებით ყველას. მიხარია რომ კინჩხაში ასეთ პირობებს მოვესწარი მე რომ კინჩხის გულშემატკივარი გახდით ყველა. მე ვარ ცისანა მეძველია, კინჩხის მცხოვრები დავბერდი კინჩხაში და მე მინდა ვთხოვო ჩვენს ადგილობრივ ხელისუფლებას, მუნიციპალიტეტს, არა გვაქვს საექიმო უბანი, ამბულატორიის შენობა და ვთხოვთ რომ ამაზე იზრუნონ და აგვიშენონ რა. დიახ, დიდი მადლობა. ამბულატორია. ანუ ამბულატორიის შენობა ერთ-ერთი საჭირო საკითხია, როგორც ამბობენ აქ სოფელში ბატონო გელა, თუ არის დღის წესრიგში რაიმე ამ თემასთან დაკავშირებით საქმის გულში. დიდი ხანია დასმულია, დიდი ხანი როგორც ჩვენი ხელისუფლების ყოფნის პერიოდში ბატონი გია ხშირად აყენებს ქალბატონის მოთხოვნას მსმენია ამასთან დაკავშირებით და ერთი სიტყვით მიმდინარეობს მაგაზე მუშაობა და ვეცდებით ან შესაბამისი ფართი მიწაზე მაგ საუბარი გამოვყოთ და ავაშენოთ ან ახლანდელ პირობებში არსებული ფართიდან დაუთმოთ რაღაც გარკვეული ნაწილი ამბულატორიას კონკრეტულად ამ შემთხვევაში ადმინისტრაციულ შენობაში განვათავსოთ დროებით მაინც, რომ შემდეგ ვიფიქროთ ამბულატორიის მშენებლობას. არის შესაძლებლობა ამავე შენობაში გამოეყოს ფართი ბატონო გია? რა თქმა უნდა, საქმის ყურში ვართ, საქმის ყურში მყავს ყველაზე მდგომი ჩაყენებული. 2018-დან თუ თანხა გამოიძებნა, ადმინისტრაციული შენობის გარდა გვაქვს სოფლის ცენტრში ფართი, სადაც შეიძლება აშენდეს პატარა ლამაზი კეთილმოწყობილი ამბულატორია. იმისთვის რომ საუცილებელია ყველაზე მაღალმთიანი და მიუსვლელი ზამთრის პირობებში არის სოფელი კინჩხა და დამატებული ამას რომ სეზონზე დაახლოებით 700-დან 1200-მდე ტურისტი გავლის სოფელში და გვინდა არ გვინდა მომსახურება ყველა სჭირდება. ჩვენ შესაბამის სამსახურებთან კონსულტაციებს გავდივართ სამსახურებთან მხედველობაში მაქვს სამინისტროები და ახლა
ბიუჯეტის ფორმირება მიდის და თუ იქნება წეგან ბატონმა გიამზანა, თუ იქნება იმის საშუალება, რომ რაღაც თანხა გამოვძებნოთ, ახლის მშენებლობაზე მაქვს საუბარი, თორე დანარჩენი წეგან მოგახსენეთ ადგილობრივი წარმომადგენელი სადაცაა განთავსებული დროებითად, რომ გამოვყოთ აღნიშნული პარტია, სადაც განთავსება ამბულატორია და დანარჩენს მე. კარგით, დიდი მადლობა. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. მოგესალმებით. მე ვარ კინჩხის მკვიდრი, თამარი ჯიშკარიანი. ჩემი მოთხოვნა იქნება სოფელი საწისქვილო მიენიჭოს მთა ზონას. სტატუსი, მაღალითი სტატუსი მოგვენიჭოს. არა ვარბერის ზემოთ კინჩხაში პეთანაც არის. დიახ, ეს თემა არის ჯერჯერობით დაუძლეველი ბატონო გელა. დაუძლეველი ჩვენგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო. იმდენად, რამდენადაც ეს მთის კანონი ახალი შემოგებულია, ესე რომ ვთქვათ, სადაც არსებობს სამი კრიტერიუმი, აუცილებელი სამი კრიტერიუმი, რომელმაც უნდა დააკმაყოფილოს მოსახლეობაზე სტატუსის მინიჭება, ესაა პირველი ზღვის დონიდან აუცილებლად უნდა იყოს 800 მეტრი. 800 მეტრი და ზევით აუცილებლად უნდა არსებობდეს ეს კრიტერიუმი. მეორე არის 9 თვე ისა უნდა ცხოვრობდეს, 3 თვის განმავლობაში აქვს უფლება, რომ ასე რომ ვთქვათ, ზედიზედ იქნება ეს თუ შუალედურად არ აქვს შენობა დატოვოს ადგილი და მესამე თუ არ ვცდები, ხო, დემოგრაფიული მონაცემები. ბატონო გელა, ის გარემოება, რომ საწისქვილო, გაღმა, კინჩხა ფერდი, ზედან კინჩხა, ნუ ყველა ხო ერთ ადმინისტრაციულ ერთეულში შედის და სტატუსის მინიჭების დროს ეს კონსულტაციები გვქონდა ჩვენ შესაბამის სამინისტროდან, რომელსაც ეხება უშუალოდ ეგ თემა და ჯერჯერობით, ასე რომ ვთქვათ, შეჩერებულია იმდენად, რამდენადაც ალბათ უფრო დახვეწისკენ მიდის ის კანონი. მე გეთანხმებით თქვენ სრულად, რომ ერთი ადმინისტრაციული ერთეულის შემადგენელია და კონკრეტული წერტილი 800 მეტრი ქვევით იქნება დოზებით. ალბათ დახვეწის პროცესია და შეიძლება. და ამ თემით კიდევ ერთხელ დაინტერესდებით, რომ ადგილობრივი მინდა რომ მხარდაჭერა გამოვუცხადო, მით უმეტეს მუდმივი მცხოვრები მოქალაქეები არიან. ანუ კიდევ ერთხელ შევახსენებთ ამ თემას ალბათ ჩვენს დეპუტატთან. უფრო დაინტერესება გქონდეს ადგილობრივ მოსახლეობას, რომ მიგრაცია შეიძლება შევამციროთ მაღალმთიანი სოფლებით. დიახ, დიდი მადლობა. მოკლედ ჩვენ თემის საჭიროებების შესახებ საუბრობთ და ვაგრძელებთ. გამარჯობათ. მე გახლავართ მანა ქარუსაინძე, სოფელ კინჩხის მუდმივი მცხოვრები, ასე ვთქვათ, ვარ კინჩხის საჯარო სკოლის პედაგოგი და ეხლა ჩვენი ტკივილი ასეთია, ვინაიდან ჩვენ მივეკუთვნებით მაღალმთიან ზონას და მე რა თქმა უნდა ზედა კინჩხის უბანში ვცხოვრობ და ეს სტატუსი მინიჭებული მაქვს, მაგრამ ეს ხალხო არ კამარა უპირობობამ, უგზობამ, დითოვლობმა, მკაცრმა ბუნებრივმა პირობებმა, თქვენ კი ბრძანეთ ბატონებო აქ რომ საწისქვილო დამუშავების პროცესია, მაგრამ ჩვენ იმდენად უკიდურესი ჩრდილოეთი ვართ ხონის რაიონში, რა ყოფილა საწისქვილო, რა ყოფილა რონდიში, გაიქცა ხალხი, მიგრაცია არის და ჩვენ მოსწავლეთა ძალიან სიმწირე გვაქვს. აი სწორედ იმ ზამთრის გამო, იმ მუდენობის გამო, იმ უგზობის გამო, თქვენ ეხლა მე ვიცი მეტყვით იმას, რომ კი, შენ ვერ ხედავ გზა რომ გაკეთა, კი გაკეთა ბატონებო, არა ვარ დაუნახველი, მაგრამ მარტო ის ერთი გზა არ კმარა. მე რომ ზედან კიჩხაში ვცხოვრობ, იქ ვერც ასრაფო მოვიდა, იქ ვერც პურის მანქანა მოვიდა, ვერც გაზის მანქანა მოვიდა, აბა რა ვქნათ მითხარი. ყველა იმ უბანში გადავსახლდეთ, ეგრე ხო არ არის. ჩვენც მოვხედეთ, განა ისეთ რას ვითხოვთ გზას. ეხლა ვიტყვით გზა არის, მაგრამ რა გზა? მართლა რა გზა არის ბატონებო და არის გაგიკეთებთ, ხრეში დაგვიყარეთ, არა ეს ხალხი გასროლილი თანხა არის, აბა რა ვქნათ მითხარით. რა ვქნათ გუშინ წინ ეხლა რომ მოდიოდნენ ხალხი, ახლა პირადულად კი არ ვამბობ, მაგრამ აპატიეთ ახლა ცოტა ასეთ უხეშ გამოთქმაზე პაგრიშკები დაწვეს იმ ხალხმა რომ ვერ ამოვიდნენ იქამდე ჩვენამდე. მტერს გაუჭირდა ზამთარში ჩვენთან და გთხოვთ
რა ვიცი, გზას ვითხოვთ და მე ის აი შიდა გზებს ვითხოვთ, მე ის მოსწავლე მშობელიც მოვა, იქნებ რაღაცა ინფრასტრუქტურა, იმისი იმედიც გვაქვს, ჩანჩქერის ამბავიც იქ რაღაც განვითარდეს და ის მოსწავლე მშობელი რომ მოbrunდება რაღაცაზე დასაქმდება. მეტი აქ არაფერი არ არის. ძირითადად კი არის მეცხოველეობა, მაგრამ იმდენად გაიფანტა ხალხი ჩვენგან და ახალგაზრდობა წავიდა, დარჩა ყველა მოხუცი და მოხუც მოგეხსენებათ უკვე არ აქვს იმის ძალა, რომ რაიმე ბიზნესი წამოიწყოს და რაიმე გააკეთოს. ამიტომ ჩემი სათხოვარი არის, რომ გზა გაგვიკეთეთ, შიგა გზები. დიდი მადლობა. ეთანხმები მოქალაქეს ვიზიარებ რაღაც დოზით, მაგრამ სულად ვერა, რა თქმა უნდა. იმდენად რამდენადაც იცით, რომ ძალიან ბევრი საქმე გაკეთდა და ძალიან ბევრი საქმეა კიდე დაგეგმილი, ერთი წუთით ძალიან ბევრი საქმეა დაგეგმილი შიდა გზებთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ ეს გზა საერთოდ არ იყო და მაგას არ იფიქროთ ის რომ ვინმე გამადლიდეთ, ეს ჩვენი პირდაპირ მოვალეობა და პლუს ამას ეხლა კანიონის ასე რომ ვთქვათ გაკეთება ძალიან ბევრი ტურისტი მოიწვევს პლუს ამას და ჩვენ გეგმავთ აუცილებლად შიდა გზებზე, რაზეც თქვენ საუბრობდით და პლუს ამას მინდა გითხრათ, რომ წელს 2017-ში შეჩერებული იყო სოფლის მხარდაჭერის პროგრამა, 2018-ში აუცილებლად მიდის მუშაობა სამინისტროების და ასე რომ ვთქვათ წინასწარი დაპირება არსებობს, რომ იქნება 2018-ში აუცილებლად სოფლის მხარდაჭერის პროგრამა, რომელიც კონკრეტული თანხა თქვენი სოფლის კრების, თქვენი მოსახლეობის და კონკრეტული უბნის გადაწყვეტილების საფუძველზე იქნება მიღებული თანხის გახარჯვა. წინა პერიოდებში რა ხდებოდა, ნუ გავყვები და არც გვინდა გახსენება, უბრალოდ გეტყვით იმას, რომ სოფლის მხარდაჭერის პროგრამა პლუს ჩვენი ადგილობრივი ბიუჯეტიდან, პლუს რეგიონალური ფონდიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მთის განვითარების ფონდი კი ბატონო გეთანხმები ბატონო გია, რომ მაგას მიეხედება აუცილებლად, თუმცა იმას ვიტყვით, რომ ყველა გზას ახლა ერთიანად ერთი ხელის მოსვლით რომ მივადგეთ და ყველა გზა ბეტონი და ასფალტირებული იყოს, ამას ვერ დაკვირდება ვერავინ დედამიწის ზურგზე და მაქსიმალურად სადაც ასე რომ ვთქვათ ელემენტარული პირობებია შესაქმნელი და მოსახლეობა სადაც გამოთქვამს ის სასწრაფო იქნება, ღმერთმა დაგვიფაროს სახანძრო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ინფრასტრუქტურას მიექცევა ძალიან დიდი ყურადღება და ამასთან თქვენ იქნებით მაქსიმალურად ჩართული იმ თემასთან დაკავშირებით, რაც გითხარით მე სოფლის მხარდაჭერის პროგრამა. რაც რა თანხაც იქნება, კონკრეტული თანხის ციფრიც გეცოდინებათ და ამასთანავე სოფლის კრების ოქმის საფუძველზე მიღებული გადაწყვეტილების შესაბამისად შესრულდება ის სამუშაო, რომელიც იქნება დაფიქსირებული ოქში. კარგი, თუ შეიძლება მე გავაგრძელებ, ქალბატონო ნანა. არაერთხელ მოგვისმენია და კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ ეს ჯერ დავიწყებთ, იმიტომ რომ ქალბატონო ბძანა კინჩხა არის ერთი პატარა სოფელი მთლიანად, მაგრამ თავის დროზე ზუსტად ამიტომ იყო ის დაყოფილი, რომ თანხები, რომელიც გამოყოფილი იყო სოფლის პროექტებზე, გადანაწილებული იყო ყველა კუთხის მაცხოვრებლების მიხედვით ამ კუთხეებზე. ანუ კონკრეტულ სოფლებზე ეს იყო ზედა კინჩხა, კინჩხაფერდი, ქვედა კინჩხა თუ საწისკვილო და რონდიში. ამიტომ პირველ რიგში ყველა სოფლის მიხედვით მონაცემები აღებული იყო ზედა კინჩხა, ქვედა კინჩხა, კინჩხაფერდის, რომელიც 800 მეტრზევით იყო და პირველ რიგში ამათ მიენიჭა სტატუსი და იქ მაცხოვრებელ ყველა მოსახლეს, ვისაც ჰქონდა სურვილი. ამის გარდა დარჩა გეთანხმებით ის საწისკვილო და რონდიში, რომელიც ანალოგიურ პირობებში უწევს ზამთარშიც და ზაფხულშიც, როგორც არის დანარჩენი სამი სოფელი, მაგრამ კანონია ყველასათვის, რა კი ის სოფელი არ აკმაყოფილებს მიკროტურნებს რაც დანარჩენი სამი, ამიტომ არ მიენიჭა. ჩვენ რამოდენიმეჯერ დავაყენეთ საკითხი, პირადად მე შუამდგომლობით და ბატონ ჯერმალმებ უკვე ზემდგომ სამინისტროებში პასუხიც მოგვივიდა, იყო რეაგირება, მაგრამ პირველ რიგში 38 სოფელი დაემატა იმას, რომელსაც 2015-16-ში ყავდა. წელს 2017-ში დაემატა 35 სოფელი. აქედან კინჩხა არ მოხდა, იმიტომ რომ ის 35 აკმაყოფილებდა ყველა კრიტერიუმს, დაახლოებით 800-დან 1000-1200 სიმაღლეზე იყო.
მაგრამ კანონშიც არის გამონაკლისის სოფლები, რომელსაც შეიძლება მიენიჭოს სტატუსი. და ზუსტად ამ გამონაკლისზე არის ახლა მუშაობა, რომ აუცილებლად როგორც გვპირდებიან 2018 წლისთვის სოფელ სტატუსკვილოს და სოფელ რონდის ექნება სტატუსი. ახლა შეეხება სოფელ კინჩხას მთლიანად, მაგრამ სამწუხაროდ სოფელი კინჩხა ერთიანად არ მოიხსენიება. სოფლის კინჩხის ადმინისტრაციული ერთეულში შედის უკვე 5 სოფელი. ადმინისტრაციული ერთეული ასე ვთქვათ, კინჩხის ადმინისტრაციული ერთეულში შედის 5 სოფელი. ზუსტად ამ სოფლის პროექტებისთვის გარბატონონან ახლა მოგახსენებთ, აი სოფლის პროექტებისთვის იყო დანაწილებული ამ 5 სოფლად, თორე ყოველთვის კინჩხა მოიხსენიებოდა ერთ მთლიან სოფლად. ახლა რაც შეეხება პრობლემებს შიდა გზებზე ვეთანხმები გარბატონონანას და არაერთხელ მიხსენებია პრობლემები მეც, მაგრამ სამწუხაროდ ასე ერთდროულად ყველა კუთხეში, ყველა უბანში ბეტონის გზების შეყვანა და გაზაფხულიდან გარბატონონა წელს ჩვენ უნდა გაგვეკეთებია სამ სოფელში, რომელსაც სტატუსი აქვს მინიჭებული, მთის განვითარების ფონდიდან თითო კილომეტრი ბეტონის საფარის გზები. ვინაიდან ეს უნდა მომხდარიყო ადგილობრივი ხონის მუნიციპალიტეტის თანადაფინანსებით და ეს ხონის მუნიციპალიტეტის მცირე ბიუჯეტი ჩვენ კარგად ვიცით, მთლიანად გადავიდა თვითონ ქალაქის კეთილმოწყობაზე, შიდა გზების მოასფალტებაზე, ვინაიდან აღარ დარჩა თანადაფინანსების თანხა, ამიტომ წერილობით მოგმართეს, რომ 2018 წლისთვის გათვალისწინებული იქნება ბიუჯეტში ის 3 კილომეტრი ზედა კინჩხა, კინჩხაფერდი და ქვედა კინჩხის გზები, ბეტონის საფარი. პრობლემური მონაკვეთების კიდევ ერთხელ დავამატებ იმას, რომ ამ სოფლის ჩვენთან ახლა მაცხოვრებელიც ცოტა, ყველა სოფელთან შედარებით და თავისთავად თანხა ცოტა სოფლის პროექტებით. დაახლოებით 25000 ლარამდეა. ეს რა 5-ზე გავყოთ, თითქმის არაფერი არ რჩება და ამიტომ ეს ხრეშის დაყრა ყოველ წელიწადს გამოდის წყალში გადაყრილი თანხა და ამით ეხლა ვფიქრობთ, რომ რაც შეიძლება ისეთი რაღაცა გავაკეთოთ, რომ სადაც არის შესაძლებელი, შეიძლება ეს თანხა არ დავყოთ ყველა სოფელზე, გავუშვათ ერთი მიმართულებით. გავაკეთოთ იქ ბეტონის საფარი იქნება, თუ ასფალტი იქნება, რომელსაც დაახლოებით 10-15 წელი მიბრუნება არ დაჭირდება. ასეთია სტატუსკო, სადაც დაწყებულია და დასრულება უნდა. აუცილებლად ბატონ მაგალან ზამარო წელს არ იყო სოფლის პროექტები, ამიტომ ის თანხაც არ გამონახა და რაკი გაიზიზა პირდებიან 2018-ზე რომ იქნება სოფლის პროექტები გაგრძელდება, აუცილებლად ის ასფალტის გაგრძელდება და შეერთება ეს პატარა მონაკვეთი. ჩვენ როცა სოფელში შეხვედრებს მართავდით და ადამიანები მოდიოდნენ, ამბობდნენ რომ შიდა გზების გარდა ძალიან მნიშვნელოვანია დასაქმების პრობლემაც. მიხარია დღეს ჩვენს გადაცემაში ახალგაზრდაც მონაწილეობს. მოგესალმებით. მე ადგილობრივი გახლავად ალეკო ყუცილავ და ეს რაღაცას მე ვიტყვის რომ თუ გამოიყოფა თანხა რომ ინტერნეტი რო შემოგვიდეს სოფელში და ეს მინდა რომ მეთქვა. ანუ კომუნიკაციის პრობლემა არის ძალიან და სათხარ დასაქმებული არ იყო. უმშევარი ანასტატია. და სად გეგმავშინ თავის რეალიზაციას? დავდივარ საღვარგარეთ თურქეთში. ცოტა რაღაცას ვხმარები ოჯახზე, თურქეთში დავდივარ. და აქ ადგილზე რისი გაკეთების შესაძლებლობა გაქვს და ანუ რას ფიქრობ, რა შეიძლება გააკეთო? ადგილზე თუ იქნება დასაქმება სამუშაოები, მეც მოვუდგები ხანში და მეც ვიმუშავებ. მოკლედ ამ დასაქმების პრობლემას მინდა შევეხოთ ბატონო გელა, თუ არის რაიმე ის, ანუ გასაგებია რომ ეს ბიზნესია, კერძო სექტორია, მაგრამ მცირე და საშუალო. ერთადერთი მე რაც შემიძლია გითხრათ ამ თემასთან დაკავშირებით, არა მარტო კინჩხაში, სრულიად საქართველოშია სამწუხაროდ ეს პრობლემა, მაგრამ ნელ-ნელა მივდივართ იმისკენ, რომ მე გეტყვით ხონის მაგალითს და კინჩხის მაგალითს შემიძლია გითხრათ. ჩვენ არ ჩატარებულა ტენდერი ისე რომ ასე ვთქვათ ხვეწნამუდარა გვაქვს გამარჯვებულ კომპანიებთან და თუმცა ითვალისწინებენ ჩვენ მოთხოვნებს ეგრეთ სანამ გადაცემა დაიწყებოდა ქონდა საუბარი ეხლა გაბიონი უნდა დაიწყო ნაბირსამაგრი უნდა დაიწყო 100,000-იანი პროექტია და ვისაც ეხება სული თვითონ მშენებლისთვისაც
მისაღებია და ჩანჩქერზე კანიონი რო კეთდება გვეუბნებოდნენ რომ თუ გავთ კადრი ანუ ალეკოს აქვს შესაძლებლობა კი ბატონო საკუთარი კანდიდატურა შესთავაზოს დამსახურებელს და სხვათა შორის მინდა გითხრათ შენებელმა შემოუჩივლა რომ ჩვენთან მუშაობას ტყეში მუშაობა ურჩევნიათო და ეგ უკვე ადგილობრივების პრობლემაა და მაგას ახლა ვერ დავაძალებთ კიდევ თორე იქ მუშაობთ ჩვენ ნებისმიერ არა მარტო კინჩხაში ნებისმიერ ადგილზე შენებელს ასე რომ ვთქვათ თხოვნით მიმართავთ რომ ადგილობრივები დაგვისაქმოს რაზეც თითქმის 99% ყველა მოდის და 10-15 კაც სურვილი შემთხვევაში ვასაქმებთ არანაირი პრობლემა არა იგივე იყო კინჩხის მაგალითად გამეთახმება კარგი დიდი მადლობა ამ შემთხვევაში მოგესალმებით თქვენ როგორც დამსახურებული ადამიანი კინჩხისათვის მოგესალმებით ყველას კინჩხის მაცხოვრებელი მოხუცი კაცი 80 წლის आज ჩემი შრომა ჩავატარა კინჩხაში 45 წელი მუშაობ სტაჟით ისე ახლა სტაჟით მუშაობ და მივიღე პენსია სტაჟზე მივეცალმებით არ კინჩხის შემოადგენლობას თქვენ სტუმრებს და ზოყოლებს და ერთ რამე და რო გითხოთ ყველა თქვა გზები შედაგზები ეგი ყველაფერს საჭირო არის საერთოდ საჭირო არის ვაშენდება გავხარდა რა ვიქნება და მე მინდა ვთხოვო თქვენ ერთ რამე რომ სტალი არ გაგვიჭირს ჩვენ ზამთარში ტრაქტორი ყავს და ძალიან გასაღოთ ჩვენ ვერ ვიყიდით ხალხი გასაგებია სამუშაოებთან დაკავშირებით გზები რომ არ ჩაიგდეთ უბნის ძემი რომ არ შეიკეთო და ჩამევიდეთ აკნავდი უბნის ძემი ამაგ თქოთ მე და ამსავარია მე გიას მოყოფილება და თელესოფელი გვეხმარება ადგილშოუილია მაგ გააკეთოს ასმის მარჯვენა ყველაც გვეხმარება და მე ამალო ვთქვი მაგას და თქვენს და ყველას მისაღრემზანდებით ყველა დისხანა გასმოყოლე და გადადება ზამთარს მომზადებული შეხვდით სოფელი მზად არის შევხვდი ზამთარ შეხვდები აფერ ერადია ყველა შე მე არ მალა ახლა უნდა ვარიაუთქია გია შევდა მოჭერში რომ მაგრამ ვერ გავბედი მოგეხსენებათ რომ მაღალმთიანი ზონა თოუდი თოვლობა იცის და დიდხანს გრძელდება ეს ზამთრის პერიოდი რომ არ ჩაიკეტოს გზები 2018 წლის ბიუჯეტში ფორმირება ხდება და ალბათ უпроსორად გუშინ საგრებულოს ფორმაზე დამტკიц და ეს თანხა გათვალისწინებულია და წეგან ბატონს ვესაუბრებოდი სანამ გადაცემა დაიწყებოდა რომ რაღაც 300-დან 500 ლიტრამდე რომ კონგიმას ზამთრის პერიოდში რომ პრობლემა არ შეექმნას არც ერთ იმას მოსახლეს რომ ქალაქის ცენტრამდე უზრუნველყონ ასე რომ ვთქვათ გადმოყვანა ან გადაადგილება რაც შეეხება შეშასთან დაკავშირებით ბატონმა გიამ ბრძანა და კანონი ასე გვავალებს და საკუთარი საკარმიდამოში და არა მარტო საკარმიდამოში მის საკუთრებაში არსებული მონაკვეთზე შეუძლია ნებისმიერი რაოდენობის თუ შესაძლებლობა ექნება ოღონდ დარეგისტრირებული უნდა კონდეს და თქვენ ბატონმა გიამ უნდა მოგაწოდოთ მერე საბუთი რომ ან გარემოს და ხო ნამდვილად მის პრობლემაში დიახ, დიდი მადლობა. მოკლედ ვაგრძელებთ სოფლის საჭიროებებზე საუბარს და როგორ მომზადებული შეხვდით ამ ზამთარს და რას ფიქრობთ, რას უნდა მივაქციოთ ყველაზე მეტად ამ წელიწადში? მოგესალმებით, მე ვარ გიორგი ხაროსანიძე, კინჩხის საჯარო სკოლის სპორტის მასწავლებელი და ყველას მოусმინა, ყველას მისი გულისწყრეველი თქვა და თითქმის ყველა ერთნაირი აზრის ავართ სოფელში. მაგრამ მე ერთი ბატონ გელასან მინდა რომ გელას მინდა მიმართო რომ რაიონის წარმომადგენელი და თხოვნით და მთელ მთავრობასაც რომ აი ამ ბავშვმა ეს ჩემი მოსავლე იყო რომ ამბობს რომ დასაქმება ახალგაზრდობის ყველა გაქცეულია პირადად ჩემი შვილი წასულია ხა იმას არ მომხობ ჩემი შვილი წასულია და მინდა ჩემთან იყოს და ბატონო გელა აი საუბარი ქონდა ჩვენ ისედაც მე მინდა რომ ეს როგორც ადრე იყო რა კოლმოვნობის პერიოდში რაღაცა რომ ტყე დარჩეს სოფელს და სოფელს დარჩეს რაღაცა მისი პროცენტი რომ რაღაცა ადგილზე წარმოება იყოს პაწია და დასაქმეს 10-15 კაცი. მაგი მოთხოვნა დავაყენეთ ხოლმე. აი, ძალიან გულშემატკივარი ვარ რა. ტყის დარჩენა სოფელში რას მოგვიტანს? ამ ტყის დარჩენა რა? ხო, ტყე აუზარმია, არის. არა, არავის არ მეარ, მაგრამ ემაინს ტყიდან რაღაცა პროცენტი რო სოფელს დარჩეს და რაღაცა პაწია საწარმო რო იყოს, იქანა მაგალითად იყო მე პირადად მუშაობდი სახერხი 3-4 კაცი თავს ვირჩენდით. გასაგებია ეს. ანალოგიური
ხო გორჩიც დაისვა ბატონო გელაძე მაგრამ აი ამას მოხდა და ცოტა ამას რო ცოტა სერიოზული სახითო რო ვიტყვით რომ მივაქციო ძალიან დიდი ყურადღება კი პუნქტიც კარგი არის მაგალითად აუცილებლად უნდა იყოს იმიტომ რომ ტურისტული ზონა არის შეიძლება იმ ტურის რაღაცა უცაბედად აი ჩვენ რო ატაბონას უძახით მაშინა აფეთქდა და იქანა უცე ადამიანები ვარ და ყველას დახმარება ჭირდება რა თქმა უნდა მაგრამ ყველაზე მეტი დიდი დახმარება არის ამ ახალგაზრდობის ამის გარდა ბიჭები არიან კიდო ახალგაზრდა ბავშვები რომ დასაქმება უნდა რაღაცა და ასეთი ბავშვები რომ ადგილზე დასაქმდება ოჯახსაც შექმნის რაღაცას დაარჩენს აი ძალიან დიდი ყურადღება უნდა ამას ერთ არა დასაქმების პრობლემაზე ვისაუბრეთ წეგან და მესმის რაზეა საუბარი მესმის მაგრამ დღესთან მიბული დასაქმება ცოტა მაგალ დონეზე გადასა ხო ეგ უკვე ბიზნესია და ბიზნესის ხელშეწყობის შესახებაც იყო საუბარი რაღაცა დოზით შეუწყობოდა ხელშეწყობა უკვე სხვა თემაა მაგრამ მოსახლეობის ახალგაზრდები დავასაქმოთ იმდენად რამდენადაც საამქროები გახსნა სახა მუნიციპალიტეტმა ეს ხო და თუ ვინმე დაინტერესდება ბიზნესმენი და შემოვა მაგაზე ორი არ არსებობს ტერიტორიასაც გამოუძებნის თვითონ სახელმწიფო ის ტყაკაბიც იქნება გამოყოფილი თავისთავად და მაგაზე ჩვენ რაც გვექნება შეხება და ასე ვთქვათ ჩართული ვიქნებით ის რომ თქვათ ხდება ხეტყის გატანა ხდება სოფლიდან ითქვა რომ რაღაც პროცენტი დარჩეს სოფელშიო ის რომ თქვათ გორდში როგორც ითქვა სოფელ გორდში როგორც ითქვა ანუ მილიონობით ლარი შემოვიდაო ტურისტების მიერო და ანუ იქედანაც რაღაც პროცენტი დარჩესო მაგაზე მიდის მუშაობა არა მარტო ტურიზმის კუთხით ჩვენ ხონის ტერიტორიაზე მოგეხსენება თვიდენითი წყალსადენია რომელიც გარკვეული წლების წინ შეიქმნა და სადღაც 800,000-მდე იკრიბება წლის განმავლობაში. მაგაზე მიდის ნამდვილად მუშაობა, რომ რაღაც გარკვეული პროცენტი დარჩეს ადგილზე ადგილობრივი საჭიროებებისათვის. დიახ, ეს თუ კი ხალხის ხეთქის რესურსზე ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა იმ დოზით არ გადის, რა დოზითაც გადიოდა ხეთქი მინდა გითხრათ. და მკაცრად კონტროლდება ხის ხეთქის ჭრა ახლა მინდა გითხრათ და წეგან იმიტომ ვახსენე რომ იმ დოზით ნამდვილად არ გადის რა დოზითაც გადიოდა ალბათ პროცენტულად ვერ ვიტყვი ახლა მაგრამ ძალიან შემცირებულია რომ ასე რომ თქვა ტყე შეუნახოთ შვილებსა პრინციპია. მაგრამ ტურისტული ზონიდან რო შეიძლება დარჩეს პროცენტები კიდე და კი და ტურისტული ზონიდანაც თქვი წერა ბორზე იმ პროცენტებიდან აი და მოხმარდეს სოფელს. ხო მოხმარდეს ადგილობრივად სოფელს და შეიძლება მე ის მაგაზე და გადაწყვეტილება როგორც იქნება პირველი მე გამსრევთ სასიხარულო ამბავს რომ რაღაცა გარკვეული პერიოდი მე საწარმო მცირე საწარმო ახლა ინვესტორები ვეძიოთ ჩვენ არა ვართ მაგ ხელა იმაზე არც შეგვიძლია არც ეკონომიურად, არც გონებრივად და არც შემთხვევაში უკვე რეგულირებადი იქნება და მცირე საწარმო იქნება. მცირე საწარმო შეიძლება შევქმნათ მე აი ჩვენი უფროსიდან ხო გაერთიანდეს სოფელში იქნეს ხო დიდი მადლობა. შეგიძლიათ გამომართოთ მაპატიეთ შეიძლება ადამიანს არ აქვს ბიზნესის კეთების უნარი, მაგრამ რისი უნარიც აქვს იმაზე რომ დასაქმდეს ხო შეიძლება. და იმიტომ ვახსენეთ, ეხლა მშენებლები და ხვალდაზე ალბათ შემოვა გამარჯვებული კომპანია ALM თუ არ ვწდები, რომელმაც აღუთქვა მე როგორც ვიცი ბატონ გიას და თქვენ ადგილობრივ მცხოვრებლებს, ხო ეროტექნიკსია გამიშვილება აქვს რომელი კომპანიაა რომ ადგილობრივი მაცხოვრებელი ახალგაზრდა კაცი გაგზავნება თუ გამოთქვამს სურვილს შეძლებს დაგვარად ახლა ძიმე ტექნიკამ რაც უნდა შეასრულოს იმას ადამიანს არ დაავალებენ 21 საუკუნეში და თუ გამოთქვამს სურვილს და მაგაში ჩვენს ჩავერთებით ადგილობრივ ხელისუფლებას და აგერ ბატონი გიას და თქვენს მოსახლეობა არანაირი პრობლემა არა იმდენად რამდენადაც თვითონ მშენებელსაც ასე რომ თქვა შეღავაც უკეთებს სად მოწვეული და წამოყვანილი კაცი და სადღაც დილობრივი მით უმეტეს სოფელია და უფრო მაყოფილი იქნება სოფლის მასწავლებელი.
და შეიძლება კიდევ ერთი რამ დავამატო ჩვენ თხოვნას. ეხლა თქვენ გვეკითხებით რომ როგორ შეხვდით ზამთრის სეზონს თუ ხართ მომზადებული. ნუ ეხლა ადგილობრივი ჩვენი საკარმი დამოთი შეიძლება შეხვდეთ, მაგრამ ჩვენი თხოვნა სოფლის მცხოვრებლების ასეთია, ვინაიდან ჩვენ ცოტა გაბნეული სოფელი ვართ, თუ შეიძლება ისეთ ადგილებზე გამოგვიყოთ ტყე-კაფე ახლოს, რომ კაცი მივიდეს, ხარი მივიდეს, ტექნიკა მივიდეს, ახლა არის ისეთ ადგილებში გამოგვიყვეს ტერიტორიები, უბრალოდ ახლა მე რო ხალი ვარ, ჩემნაირს არ შეუძლია იქ ფიზიკურად ვერც მისვლა, ვერც მოჭრა, ვერც ვერანაირად და ახლო მდებარე ტყეებში თუ შეიძლება რომ გამოგვიყოთ ეს ტყე-კაფე და კიდევ მეორე მინდა ვთქვა, ეხლა ვინაიდან მართლა მაღალმთიანი ვარ და ძირითადად ტყეში ვცხოვრობ, ჩვენ აქ ნადირის პრობლემა გვაქვს ძალიან და ნუ რა ვიცი, ახლა კანონმორჩილი ხალხი ვართ, მაგრამ იმ ნადირის განადგურების უფლებაც რომ იცეთ ხალხს. თორე ეხლა გვითხრეს ასეთი არ ვეხები ახლა წარსულს და იმას რომ დაადექი თავზე ძროხას რო ჭამს, ახლა მე თუ შემახედია იმან ძროხას რო ჭამს, მე რაცხას კი ვიმოქმედებ, მაგრამ ასე არა, ხო? ნადირს თავის ველური კანონი აქვს ამდენად, რაღაც ამაზეც გააკეთა. დაადექი ძროხას თავზე, მაგ პრინციპი არაა, მე როგორც ვიცი, დავფლობ ინფორმაციას. ფაქტზე თუ არ დაიჭერეთ ხოლოს. ხო, აი ეს მინდოდა მე თქო რომ ფაქტზე აი ახლა თუ შეჯამა მე რაღაც. მაგასაც კაცად აკონტროლებს კანონი იმდენად რამდენადაც მგელი ახლა მგელზე მაგახმე საუბარი, მგელი რახან ძროხას ჭამს და მგელი რახან ძროხას ჭამს, რომ უნდა ავდგეთ და სადაც დავინახავთ, უნდა ვანადგუროთ, იმას სხვა დანიშნულებაც აქვს ბუნებაში, რა თქმა უნდა და მე როგორც მაქვს ინფორმაცია 7 მგელის მოკლის უფლება მიცა რაიონს, ოღონ პროცედურები გორდის და კინჩხის სოფელი ძალიან დააზარალა ბატონო გელო. კი ბატონო, არა მარტო გორდი და კინჩხა და მაღალმთიანი, დავღალ ზონაშიც, კინჩხაშიც და იმაში კუხში და ითხოვდა მონადირეთა ჯგუფის გამოყოფა. არ მგონია 7 მგელის განადგურებამ ეს პრობლემა მოხსნას. ნამდვილად. არა, ისედაც თავიდან მინდა დავიწყე იმას, რომ სადაც გეძავინახავ, მივიდე და ვანადგუროთ, მას მიზდადის ათეულობით პირუტყვი უკვე შეჭამა გორდში და კინჩხაში მგელმა და არც ისე ტყეში, მინდა გითხრათ, ანუ სოფლის განაპირას, სადაც არის საძოვარი სოფლის, ანუ ჩამოსულია ბარში მგელი, მინდა ვთქვა. ახლა ის დაზღვევაზე და იმაზე, როცა გვიშლის, ხო, მანდ მაინც, ხო, უნდა შეხედო, რომ ანადგურებს იმას და მაშინ გაანადგურე ნადირიო. მაშინ რაღაცა ზარალის ანაზღაურება ხო უნდა იყოს. მაშინ არ გვინაზღაუროს იზარალი. დაზღვეული უნდა ხოთოს და არ გვინაზღაუროს. მე დაზღვევას რა ვაჭეთო და არ გვინაზღაუროს. მაშინ დააზღვე, ანუ დაზღვევის თანხა უნდა გადაიხადო და დაზღვევის თანხის გადახდა არ გვინდა და ამაშია პრობლემა, იმიტომ რომ არ შევწევს ამ ჭირენაცვალე, მაგრამ მაშინ დაზღვევა იყოს აუცილებლობა, რომ მანდამაინც უნდა გადამახტებივი დაზღვევა და აუცილებლობა იყოს იმის ანაზღაურება. მე მინდა გთხოვო ბატონო გია რამდენიმე თემა შეაჯამოთ, თუნდაც დასაქმების თემაზე იყო აქ საუბარი, რომ შეიძლება სოფელში განხორციელდეს ისეთი პროექტები, სადაც შეიძლება ადგილობრივი მოსახლეობა დასაქმდეს, თქვენ იქნებით ალბათ საქმის კურსში. კიდევ ერთხელ მივუბრუნდები სოფლის ახალგაზრდების დასაქმების პროგრამას. ჩვენთან შემოსული კომპანია, როგორც ბატონმა გელმა აღნიშნა, ყველა შეთანხმებული ვართ, რომ რაც შეიძლება მეტი ადგილობრივი დავასაქმოთ მუშახელი. რა თქმა უნდა, მაგას თავისი ტექნიკა, თავისი სპეციალისტები ყავს, მაგრამ ძირითადად მუშა, რომელიც საჭიროა, შეიძლება დაგვარად იყოს ადგილობრივი დასაქმებულები და ასეც არის ნამდვილად, ახლა სოფელ კინჩხაბერში ჩანჩქერებთან მიმდინარეობს 1,111,000-იანი პროექტი, სადაც რამოდენიმეა დასაქმებული, მაგრამ უმეტესობამ უარი გამოთქვა, იმიტომ რომ ცოტა მძიმე სამუშაოა შესასრულებელი და 30 ლარი ტომყაც არ ვიცი, ეცოტავებათ. ეხლა მეორე გამარჯვებული კომპანია შემოვიდა დაახლოებით 110,000-იანი ეს გუშინ შემოვიდა, დღეს უკვე მუშაობს და შეთანხმებული ვართ, რომ როცა კი იქნება მუშახელი საჭირო, აუცილებლად ადგილობრივს დავასაქმოთ. დაახლოებით 10-15 ითხოვდა თვითონ შემსრულებელი ჩანჩქერებზე მუშახელის. აქედან დღეისათვის მუშაობს მარტო 3 ადგილობრივი. დანარჩენი სამწუხაროდ სხვა სოფლებიდან მოვიდა. სპეციალისტებს ითხოვდა, ბატონო, მოსულები იყვენ ამოდენიმე მეწყობა მოყვანილი, ნახეს
თანხა სხვათა შორის იმათვის პატარა არ იყო, ოღონდ მძიმე სამუშაო და ახლა კაცრი კლიმატური პირობები სიცივე და თოვლში რატომღაც უარი თქვეს და მე თვითონ მოეწია და რაც შეეხება ეს არის დროებით ხო და როცა დასრულდება ეს პროექტი ჩანჩქერებზე ბილიკების შენობლება იქ ვიზიტა სახლი იქნება მუდმივი თანამშრომელი დაჭირდება რამოდენიმე იქ ვიზიტოთა სახლში და თავის ხო რა თქმა უნდა და თავის რეინჯერები იქნება, ყარაული იქნება, დამლაგებელი იქნება, გამყოლი გიდი თუ რა 20 დაახლოებით 15-20-მდე და ჩემთანაც ვოლენ თხოვნა, მაგრამ რა თქმა უნდა თხოვნა რომ კი, რა თქმა უნდა, მეც შესაბამის ორგანოებს ვთხოვ, ეს აქ ვაკანტური იქნება ადგილები ყველა, მაგრამ პირველ რიგში ადგილობრივებს მიექცეს. რა თქმა უნდა. ყურადღება. ეხლა თავისთავად მე ამას მოყვება ყველა პრობლემა, რომ ახალგაზრდა ვერ ჩერდება, დასაქმებული არ არის, მე სკოლაში ბავშვები არ არის, საიდან ახალგაზრდას თუ ვერ დავამაგრებ, თუ ვერ გავაჩერებ, ოჯახი თუ არ შექმნა, ის ბავშვი საიდან არ იქნება და ამიტომ შეძლებს და გვარად ვცდილობთ, რომ ეს ახალგაზრდა კინჩხაში მაცხოვრებელი თუ რაღაცა გამოჩნდება და ახალი სამსახური იქნება, ადგილობრივი დავასაქმოთ, შევინარჩუნოთ ახალგაზრდა სკოლა, რა თქმა უნდა და მივესალმებ იმას, რომ აი ესეთი პერსპექტიული კიდე თუ გაგრძელდება და იქნება და დაცული ტერიტორიები ვიცი რომ ჩანჩქერების გარდა კიდე უნდა გაგრძელდეს, თავისთავად იქ დამატებით მუშახელი დაჭირდება და ეს იქნება ჩვენი სოფლის შენარჩუნება, ახალგაზრდა შენარჩუნება სოფელში. ამის გარდა მიდის კიდე რამოდენიმე პროექტები სოფლის მეურნეობის სამინისტროდან აწარმოეს საქართველოში. კიდევ არის დანერგი მომავალი, რომელსაც 70% სახელმწიფო აფინანსებს ჯერჯერობით რამოდენიმეჯერ მე თვითონ მყავდა საინფორმაციო საყალბისწყლის სამსახურიდან მეც რამოდენიმე მაგრამ მე თვითონ რატომღაც ვერ გავრისკეთ რა ვეღარ ბანკსა და ჩვენ შორის რაღაცნაირი ისეთი ურთიერთობა რომ გონია რომ აი რაღაცას არ გამოგვივადა და ანუ არ გაგვირისკია არცეც და ამიტომ ეხლა ჩვენი ახალ რა თქმა უნდა ახალმოსული არჩეული მერი ბიზნესმენი მოსული და შეგვიდა რომ აი რამოდენიმეს დავეხმარებ ისე რომ დანარჩენმა დაინახოს შესაძლებელია კინჩხაშიც რაღაცის გაკეთება. ავარია ბიზნეს იდეა იყოს და შემდეგ გეგმა და ანუ ეს პროგრამა არის რეალიზებული. არც ისე დიდი დრო დარჩა ახალი წლის დადგომამდე. მე ისევ მინდა დაგიბრუნდეთ, ისევ მინდა გკითხოთ, როგორია თქვენი წინასახალწლო განწყობა. კი ბატონო, ბრძანეთ რომ პრობლემები არის, თუმცა როგორ ეგებებით ახალ წელს და როგორია თქვენი მოლოდინი, როგორი იქნება ახალი 2018 წელი თქვენთვის. რა თქმა უნდა, იმედებით ხვდებით ახალ წელს, რასაც გვირდებიან ის რომ შეგვისრულონ ჩვენ 50%-ით მაინც ამ წელში 2018 წელში ჩვენ გვაყოფილი ვიქნებით და ყველას მოგილოცავთ ახალ წელს რავას დასწრებოდეთ და კარგად ყოფილიყოთ ყველა ჩამქცევად. მადლობა დიდი. თქვენ რას ეტყოდით თქვენ თანასოფლელებს და ზოგადად ადამიანებს რომლებიც სოფლებში ცხოვრობენ, რას ეტყოდით? როგორ უნდა იცხოვრონ, როგორ უნდა შეცვალონ უკეთესობისკენ თავიანთი ცხოვრება? მოგილოცავთ სკოლას დამდეგ 2018 წელს გისურვებთ ჯანმრთელობას, წინსვლას, ყოველივე მიზნების 100%-ით შესრულებას. და თქვენს თანასოფლელებს რას ეტყვით? ანუ თქვენ მოდით დღეს მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა, ბევრი არ მოვიდა, ანუ თქვენ რას ეტყვით? აქტივობას აქვს მნიშვნელობა, უნდა იყვნენ აქტიურები? უნდა იყვნენ აქტიურები, ჩაებმან საზოგადოების ცხოვრებაში. კარგი, დიდი მადლობა. ბედნიერ დამდეგს გისურვებთ. კიდევ ერთხელ ხალხთმანანო. რა თქმა უნდა, იმედით ვუყურებთ მომავალ დამდეგს და რაც არ უნდა ცუდი იყოს ღმერთმა ნუქნას, მაინც იმედით ავართ და თანასოფლელებს რა თქმა უნდა აქტიურობისკენ მოუწოდეთ და ახლა ასეთი ჩართულობაში უნდა მიიღონ მონაწილეობა. ახლა მარტო ჩემი აზრი ხო არ გმარა, ჩვენ ინდივიდები ვართ და ყველას თავისი აზრი აქვს და იქნებ იმის უკეთესი იყოს და მისაღები იყოს და ამდენად მაინც იმედით ხვდებით. მადლობა დიდი. მადლობა. ალეკო, მინდა გკითხო, აპირებ თუ არა სოფელში დარჩენას საცხოვრებლად, თუ გეგმავ რომ თქვი რომ დავდივარ სამუშაოდ. თუ გეგმავ რომ დააგროვო ფული და წახვიდე შემდეგ სოფლიდან.
მოგესალმებით კიდევ ერთხელ მოგილოცავთ დამდეგს ყოველთვის მოგილოცავთ თქვენს მაყურებელს მოგესალმებით დაჩენას ვაპირებდი აქეთ შეიძლება დაგვარად რაღაც იქნება საშუალება ქალაქისკენ მაინც ახალგაზრდები ვართ თუ იქნება ხელა საშუალება იქით ვიქნებით მაგრამ სოფელს არ მივატოვებ აქეთ ვიქნებით ანუ ეს ჩვეულებრივი ტენდენცია სოფელთან ერთად ქალაქი. ეს ჩვეულებრივი ტენდენცია, ანუ ეს მიგრაციის შეიძლება ითქვას დაუძლეველი, ესე ვთქვათ, პროცესია, თუმცა თქვენ არტოვებთ სოფელს, რატო? დიახ, თქვენ. მე თქმა უნდა, მეტყვი 1 საათიდან დებიბადი აქანე გეოდერ და გემ ნამოკვდი აქანა. ასათა მივიდიო, მე ზამთარში აქანა ვარ, მაგრამ ახლა ვარ. და ზამთარში ყველაფერს მე ძენდური შვილები ეგ ნათესები მაგრამ არ მიდო რა თქმა უნდა იქნი აქანა. და კარერო გინჩხელებო და მულოცა ყველა კინჩხედა ყველა მოგილოცავ ახალია მოგო მრავალბამი და მენეყო ახალგაზრდობა ყოფილიყო სამსავარია მაგრამ მე რა ვქნა მე ველოდები ახლა სტუმრად რა ველოდები მიქელას ჯერ ადრია სამომდი გადაგდოია გაიხარე ვეთმა გაუმართ და გამიხადა და ახალგაზრდებს რა ასეთყოდით თქვენი გამოცდილებიდან ჩემ გავწევ ეთყო დაღადეთ რომ მე რა ქნაწყენ ახლა მიშვილე ბებიე და ბავშვი პენსიებს რაღაცა შეიფქნეს რაღაცა და შეფნა თვითონაც ბენზინზე იმდენ რომ რაღაცა იქნეს ამოდრო თაბუნაში ენახოს ყველაფერი მოსულია თოლი უნდა, შვილი უნდა, წიგნი უნდა, წამალი უნდა, რამე უნდა და არ არის არაფერი. მეტი შრომაა საჭირო? სანაცვლოდ დაჭიროა. შრომითა მოკრული ყველაფერი ხო, შრომა უნდა ყველაფერი. ყველა უშრომოდ არ არის. აქტიური ცხოვრება. განასოფლელებს მიულოცავ დამდეგ ახალწელს, ბედნიერობის, სიყვარულის, გამრავლების წელიწადი დამდგარი იყოს და აგერ ალიტურო არის ეს ჩემი მოსავლე იყო, ჩემი ახლობელიცაა, აი ასეთი ახალგაზრდების სიყვარულის და გამრავლების და დაწყვილების წელიწადი ყოფილიყოს. და რა ვიცი რა ერთი მასშტაბითაც ვიტყვი, ექიმი და პოლიციელი არ დაგჭირებოდეს. გაიხარეთ. ბატონო გია, გავაგრძელოთ თემა და დასასრულისად წავიდეთ. მე კიდევ ერთხელ არ შემიძლია მადლობა ვაგიხადოთ ქალბატონო ნანა. რავაც და ეს არის დამდეგ ახალწელს გილოცავს თქვენ ტელევიზიას წარმატებას უმტანი ყოფილიყოს. ასევე ჩემი კუთხით, ჩემი სოფლის ყველა კინჩხელის ბედნიერი ახალწელი დაუყენოს მთელ საქართველოს. რა თქმა უნდა, იმედის თვალით უყურებთ მომავალ წელს და აუცილებლად რაც 2017-ში დაიხარჯა, ამაზე მეტი უნდა დაიხარჯოს სოფლის განვითარებისათვის 2018 წელს. და რა თქმა უნდა, თუ თანხა იხარჯება, ის ჩვენი სოფლისთვის კეთდება, შეიქმნება დამატებით სამუშაო ადგილები და თავისთავად ამას მოყვება სოფლის ახალგაზრდების დამაგრება სოფელში. რადგან სოფელი კინჩხაფერდი არის ახლა ყველაზე პერსპექტიული ტურისტების მოზიდვის მხრივ ჩანჩქერებზე რაღაც ეწყობა და კეთდება. დაახლოებით ახალ ჩაწერილი 2015-16 წლებში არის 10 თუ 15 სული ახალ ჩაწერილი, წამოსული, ისე უკან დაბრუნებული. აქედან 2-3 მუდმივად ზამთარ ზაფხულ ცხოვრობს, დანარჩენი აპირებს, რომ გადმოსახლდეს და ხედავს, რომ პერსპექტიულია თავისუფალი, იყოს სოფელში ზამთარ ზაფხულო. ასე ვისურვებდი ყველა კუთხეში, კინჩხაში და არა მარტო კინჩხაში, მთელ საქართველოში, რომ ახალი წლიდან იყოს ახალი იმედები და რა თქმა უნდა ახალი საქმეები რაც შეიძლება ბევრი. წინასწარ მინდა მე მადლობას გადაგიხდით ქალბატონონა ამ ფორმატის გადაცემისთვის, რომელიც მართლაც არა მარტო მაღალმთიანი სოფლის შეჯიბრებული სოფლების მდგომარეობას ეხება. მე იმედს გამოვთქვამ, რომ ეს შეხვედრებისთვის არ დარჩება. როგორც ქალბატონო. კი ბატონო, რაზეა საუბარი და არა ვარ ჩვენის ხალხი, რომ ხაერში ვისროდეთ ისეთ სიტყვებს, რასაც დაპირება ქვია. თუმცა მარტო ჩვენი დაპირებები და მარტო ჩვენი ჩართულობა და გორჩიც თქვი, რომ მოსახლეობის მხარდაჭერას გვინდა, მოსახლეობის მხარდაჭერას და მარტო ის, რომ ხელისუფლებამ უნდა გაკეთოს ყველაფერი, ასე არ უნდა იყოს. მოსახლეობას მისი კუთხით რაც ევალება ის გავაკეთოთ, ჩვენი კუთხით რაც გვევალება და ერთად ხელჩაგიდებული მივახცევთ იმას, რასაც სოფლის ძლიერება ქვია. მინდა მოგილოცოთ ყველას
დამდეგი ახალი წელი, სურვილების ასრულების წელი და უკეთესი ყოფილიყოს მომავალი დამდეგი ახალი წელი. მე კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით იმისათვის, რომ დღეს ჩვენთან ერთად იყავით, რომ ერთად ჩვენ გაცილებით უკეთესად შევძლებთ თანამშრომლობას, ბევრი პრობლემის გადაწყვეტას. მე ვფიქრობ, რომ მსგავსი შეხვედრები დაეხმარება თემებს ზოგადად, რომ უფრო ჩართულები იყვნენ თავიანთი პრობლემების მოგვარების საქმეში. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ადგილობრივი ხელისუფლება ამას არ აღიქვავს ისე, როგორც ჩვენ გვაქვს კატეგორიული მოთხოვნები, ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ ვითანამშრომლოთ და როგორც ხედავთ, მზად არიან და მზად ვართ ჩვენ ყველანი ვიყოთ ერთად და ეს ნიშნავს იმას, რომ შევძლებთ გაცილებით მეც, ვიდრე აქამდე ვაკეთებდით. და იმეც ვიტოვებ, რომ ჩვენი მსგავსი შეხვედრები არ იქნება პირველი და არც ბოლო, ჩვენ კვლავ ამოვალთ, ვნახავთ 2018 წელს, ალბათ ერთად დავასრულებთ და უკეთესი შედეგებით. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით, წარმატებებს გისურვებთ, ტელემაყურებლებს ვეტყვით, რომ ეს იყო გადაცემა ფორუმი თემში, ჩვენ ვართ სოფელ კინჩხაში, ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს სხვა სოფლებში და სხვა თემებში, იმ საჭიროებების შესახებ სასაუბროთ, რომელიც აღნიშნულ თემებში იქნება. მაშასე ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.